გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის არხი Android-ის ვიდეო გაკვეთილებზე, სადაც თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ბევრი სხვადასხვა საინტერესო ვიდეო. მოგეხსენებათ, ჩვენ ყოველდღურად ვიყენებთ საძიებო სისტემა Google-ს, ასევე ინტერნეტ ბრაუზერს. Google-ში ვეძებთ სხვადასხვა ინფორმაციას, ხოლო ინტერნეტ ბრაუზერით კი შევდივართ სხვადასხვა საიტებზე. ყოველივე ეს მოქმედება კი ინახება ჩვენი ინტერნეტ ბრაუზერის მეხსიერებაში, ისტორიაში. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ smartphone-ი ხელში ჩაუვარდება სხვა პიროვნებას, ის თავისუფლად შეძლოს ნახოს ეს ინფორმაცია და გაიგოს, თუ სად შედიხართ ყოველდღურად რომელ საიტებზე და რა ინფორმაციას იძიებთ Google-ში. ეს რომ არ მოხდეს, ამისათვის საჭიროა შეიძლება წავშალოთ ხოლმე ჩვენი ინტერნეტ ბრაუზერის ისტორია. სწორედ ამ ვიდეოშიც გავივლით ამ პროცესს და გაჩვენებთ, თუ როგორ წავშალოთ ჩვენს ინტერნეტ ბრაუზერის ისტორია და ასევე YouTube-ის ძიების ისტორია და ვიდეოების ნახვების ისტორია. გადავიდეთ ახლა ჩვენს ინტერნეტ ბრაუზერში. ამ შემთხვევაში გაჩვენებთ მე Chrome-ის მაგალითზე, თუმცა ანალოგიურად ხდება სხვა ინტერნეტ ბრაუზერებზეც, როგორც Opera Mini, ასევე Firefox-ი და სხვა. და ასევე კიდევ ანალოგიურად ხდება კომპიუტერის desktop ბრაუზერებზეც. შევდივართ Chrome-ის სეტინგებში. შემდეგ გადავდივართ განყოფილება History-ში. აქ არის სუსტად ის ინფორმაცია, რომელზეც კი საუბრობდით. ყველა ის საიტი, რომელზეც ვიყავი შესული, ასევე ყველა ის ძიება, რომელიც განმახორციელე Google-ის საძიებო სისტემაში. ჩვენ ამ ინფორმაციის წაშლა შეგვიძლია როგორც სათითაოდ. დავაჭიროთ ამ X-ის ღილაკზე, რომელიც მოცემულია ძიების გვერდით. და შეგვიძლია სათითაოდ წავშალოთ, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ როდესაც ეს ინფორმაცია არის ძალიან ბევრი, მის ხილით წაშლა ძნელდება. ამისათვის გადავდივართ Clear Browsing Data-ში, რომელიც არის მოცემული ქვემოთ. განყოფილებაში ჩვენ შეგვიძლია მივუთითოთ ინფორმაციის წაშლის დრო, პროსტად თუ რა დრო შენახული ინფორმაცია წავშალოთ. ეს არის ბოლო 1 საათი, ბოლო 1 დღე, ბოლო 1 კვირა, ბოლო 4 კვირა თუ მთლიანი დროის განმავლობაში რაც ინფორმაცია შეინახა, ყველაფრის წაშლა. ამ შემთხვევაში ავიჩემ ბოლო 4 კვირას და ის წაშლის ბოლო 4 კვირის განმავლობაში თუ რომელ საიტზე ვიყავი, თუ რა მოვიძიე ყველა ამ ინფორმაციას. როგორც ხედავთ, browsing history მონიშნულია. ვიცემთ clear data-ს და ყველა ისტორია წაიშალა. სულ ეს იყო Google Chrome-ის მაგალითზე. ახლა გადავიდეთ YouTube-ზე. როგორც ზევით აღნიშნე, YouTube-ს გააჩნია როგორც ძიების ისტორია, ასევე ნახვების ისტორია, ანუ თუ რომელი ვიდეო ვნახეთ და ასევე რა სიტყვები მოვიძიეთ YouTube-ის საძიებო სისტემაში. ამ ვიდეოების ნახვების ისტორიის წაშლა შეგვიძლია ადვილად პირდაპირ შევიდეთ აქ ისტორიის განყოფილებაში. როგორც ხედავთ, აქ არის მოცემული ის ვიდეოები, რომელიც მე ვნახე ბოლოს. აქ დავაჭერთ settings და როგორც ხედავთ, არის clear history. ამ clear history-ს დაჭერის შემდეგ წაიშლება ეს ყველა ვიდეო. ასევე შეიძლება მეორნაირადაც წავშალოთ. შევიდეთ setting-ებში. History and privacy. აქ ნახავთ clear watch history და clear search history. Clear watch history არის ნახვების ისტორია, ეს კი არის ძიების ისტორია. შეგვიძლია წავშალოთ ადვილად ორივე. და
ანალოგიურად როგორც Chrome-ში, აქაც წაიშალა ისტორია. აქ ჩვენ შეგვიძლია გვაქვს საშუალება აი ამ ღილაკების გამოყენებით შევაჩეროთ, გავთიშოთ, ასე ვთქვათ, ისტორიის შენახვა. ანუ თუ ჩვენ ამ ღილაკებს ჩავთავთ, ეს არის ძიების ღილაკი და ეს კი არა ნახვების ღილაკი. თუ ჩავთავთ ამ ღილაკებს, როდესაც რამეს ჩავწერთ Google-ის, უბრალოდ YouTube-ის საძიებო ველში, ის არ შეინახება. ასე თუ რომელიმე ვიდეოსაც ვნახავთ, არც ის ვიდეო შეინახება ნახვების ისტორიაში. სულ ეს იყო მეგობრებო. თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი, მოიწონეთ ვიდეო, თუ რამე ვერ გაიგეთ, დაგვიწერეთ კომენტარებში, ასევე დაწერეთ თუ რა რაზე გსურთ ვიდეო შემდეგ ვიდეო რომ იყოს. შეგახსენებთ, რომ ამ მეთოდის გამოყენება შეიძლება როგორც Android-ის სმარტფონებზე, ასევე iPhone-ებზეც. ზუსტად ანალოგიურია, იქაც Chrome-ში შესულა, ასევე Opera Mini-ზეც და Mozilla-ზეც. ეს იყო Android-ის ვიდეო გაკვეთილები. კარგად გრძანდებოდეთ.